საქართველოს 3.680.246 მეტი ამორჩეველია. საოლქო საარჩევნო კომისიების მიხედვით ამორჩეველთა საერთო რაოდენობა ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ საკუთარ ვებგვერდზე გამოაქვეყნა. ინფორმაციის მიხედვით საქართველოში 84 საარჩევნო ოლქია, მათ შორის ყველაზე მეტი 155.502 ამორჩეველი სამგორის, ხოლო ყველაზე ცოტა 5.779 ამორჩეველი ყაზბეგის ოლქშია. ამასთან ფიზიკური პირისა და საცხოვრისის მესაკუთრის განცხადებებით რეგისტრაციიდან მოხსნილია 77.232 ამორჩეველი. აღნიშნული მონაცემების საბოლოო არ არის და ნებისმიერ პირს ან პოლიტიკურ პარტიას უზუსტობის აღმოჩენის შემთხვევაში შეუძლია ცესკოს მიმართოს. ამორჩეულთა საბოლოო სია 15 სექტემბერს გამოქვეყნდება.